ეყოლება თუ არა მხარდამჭერები ისრაელის სამშვიდობო გეგმას. თურქეთის მუნიციპალურ არჩევნებში ოპოზიცია მიმარჯვა. ფლორიდის შტატში მოზარდებს სოციალურ მედიაში რეგისტრაცია აეკრძალა. ლუქსემბურგის დიდი ჰერცოგი ჩვენს ლიდერების რუბრიკაში. Сул рамденიმე წამში მოგიყვებით. Მე ნუგზარ რუხაძე ვარ. გამარჯობა. Карги, араფერი ისმის ახლო აღმოსავლეთიდან. Ай, უკვე ნახევარი წელი სრულდება, რაც პალესტინასა და ისრაელს შორის სამხედრო დაპირისპირება დაიწყო და კონფლიქტის დასასრულს პირი არ უჩანს. ლიბანის სამხრეთში გამაგრებული ჰეზბოლა ცალკე თითქმის ყოველდღე უტევს ისრაელს რაკეტებით. ისრაელის სამხედრო მანქანა უკვე ღაზის სექტორის თითქმის 60%-ს აკონტროლებს. დაუპულთა რიცხვი ყოველდღე იზრდება და 30,000 გადააჭარბა ორივე მხარეს. ჰამასის განადგურების მიზნით ისრაელი ღაზის სექტორის სამხრეთში შესვლას გეგმავს, რაც, როგორც ექსპერტები ვარაუდობენ, დიდ სისხლისღვრას გამოიწვევს. Амис гамо Израилс დასავლეთთან ურთიერთობა ძალიან დაეძაბა. ისრაელი თანახმა ცეცხლი შეწყიტოს თუ ჰამასი ისრაელის ყველა მძევალს გაათავისუფლებს, მაგრამ ჰამასი უარზია. მოლაპარაკებები ამ თემაზე ტარდება ხოლმე, მაგრამ უშედეგოდ. ახალი ინციდენტის გამო ახლო აღმოსავლეთში ომის ესკალაცია მოსალოდნელი. რამდენიმე დღის წინ ისრაელის ავიაციამ იერიში დამასკოში არსებულ ორ შენობაზე მიიტანა, რომელიც სირიაში ირანის საელჩო საკუთრებაა. დაბომბვის დროს შენობებში ირანის სამხედრო მაღალჩინოსნები და ჰეზბოლას წევრები იმყოფებოდნენ. ირანის განცხადებით, ისლამური რევოლუციის გუშაგთა კორპუსი 7 წევრი, მათ შორის 2 გენერალი დაიღუპა. Ერთ-ერთი იყო მუჰამად რეზა ზაჰედი, ირანის მთავარი საკონტაქტო პერსონა ჰამასსა და ჰეზბოლასთან. გენერალი უაღრესად გავლენიანი ფიგურა გახლდათ, რომლის სიკვდილი შეიძლება 2020 წელს დაღუპული სპარსელი გენერლის კასემ სულეიმანის სიკვდილს შევადაროთ. ინციდენტის გამო ირანის ხელმძღვანელობა ისრაელსა და ამერიკას დაემუქრა. ირანის პრეზიდენტის ებრაჰიმ რაისის თქმით, ირანი უპასუხოდ არ დატოვებს ამ ლაჩრულ თავდასხმას. ახლო აღმოსავლეთის ბევრმა ქვეყანამ მკაცრად დაგმო ეს ინციდენტი, რადგან შენობები, რომელზეც შეტევა განხორციელდა, დიპლომატიური იმუნიტეტის ძალით იყო დაცული. ისრაელის თქმით კი, შენობებში ბოევიკების საწვრთნელი ცენტრი იყო განთავსებული. ასე იყო თუ ისე, მომხდარმა შეიძლება კიდევ უფრო დაძაბოს მდგომარეობა. კონფლიქტის ახალი კერის გაჩენა კი არც დასავლეთს აძლევს ხელს და არც სპარსეთის ყურის ქვეყნებს. დაძაბულობით მხოლოდ ირანი შეიძლება იყოს დაინტერესებული. ამიტომ დიპლომატიურ არენაზე ამერიკა და სპარსეთის ყურის ქვეყნები ასე გააქტიურებული. სპარსეთის ყურის ქვეყნებსა და ეგვიპტეს, ჰამასისა და ჰეზბოლას გაგონებაც კი აღარ სურთ, მაგრამ ამ დაჯგუფებებთან ხუმრობა არ შეიძლება. ისინი სერიოზულ ძალას წარმოადგენენ. ამიტომ ეს ქვეყნები მათ უნდათ თუ არ უნდათ ანგარიშს უწევენ. რეგიონში მდგომარეობის სტაბილიზაციისთვის ამერიკა ისრაელთან შეუთანხმებლად აქტიურობს. ამერიკას მხარს საუდის არაბეთი, ეგვიპტე და გაერთიანებული საემიროები უჭერს. ყველა ეს ქვეყანა ისრაელს მოუწოდებს არ შევიდეს ღაზა სამხრეთში და ოპტიმიზმის ოდნავ მაინც გასაღვივებლად კონფლიქტის გადასაწყვეტი რაიმე გეგმა წარმოადგინოს. ისრაელის თავდაცვის მინისტრის იოავ გალანტის თქმით, მათ ღაზის სამშვიდობო გეგმა აქვთ, რომლის წარდგენას აპირებენ სპარსეთის ყურის ქვეყნებისთვის. მინისტრი ამბობს, რომ ისრაელი ვერ დაუშვებს ღაზაში ძველი ხელისუფლების დარჩენას, რადგან ის ჰამასთან ასოცირდება. რადგან დასავლეთსა და სპარსეთის ყურის ქვეყნებს არ სურთ, რომ ისრაელმა ღაზა მართოს, ვთავაზობთ ალტერნატივას, განაცხადა გალანტმა. ისრაელის გეგმის მიხედვით ღაზას გასაკონტროლებლად უნდა შეიქმნას სპარსეთის ყურის ქვეყნების სამშვიდობო ძალები, რომლის ფუნქცია ღაზაში მშვიდობის დამყარება,
ჰუმანიტარული პირთის მიწოდება და მშვიდობიანი მართვის სოლიდური სისტემი შექმნა იქნება. ქვეყნები, რომელიც სამშვიდობო ძალებს განალაგებს ღაზაში, პასუხს აგებს სექტორში უსაფრთხოებაზე. გეგმას თითქოს არაფერი აქვს დასაწუნი, მაგრამ სავარაუდოდ მას სპარსეთის ყურის ქვეყნები არ დათანხმდებიან. მართალია ისინი კონფლიქტით გადაიღალნენ და პალესტინის პრობლემის გაგონება აღარ სურთ. მაინც შიშობენ, რომ გეგმის განხორციელების შემთხვევაში პალესტინა ირანის მხარეს გადავა, რაც მათთვის მიუღებელია. სპარსეთის ყურის ქვეყნებს კონფლიქტის გადაწყვეტა მათი ჩარევის გარეშე უნდათ. მოკლედ, როგორც წინათ, დღესაც კონფლიქტი ახლო აღმოსავლეთში გორდიას კვანძს გავს, რომელსაც ჯერჯერობით ვერავინ ვერ ხსნის. თურქეთში მუნიციპალური არჩევნები, რომლისთვისაც ქვეყნის პოლიტიკური სპექტრი ხანგრძლივ დაძაბულ სამზადისში იყო, ოპოზიციის გამარჯვებით დასრულდა. ამ არჩევნებში ერდოღანსა და მის პარტიას სტამბულში, ანკარასა და იზმირში გამარჯვება და ოპოზიციისთვის რევანშის აღება, ოპოზიციას კი შარშანდელ საპარლამენტო არჩევნებში მარცხის კომპენსაციას წყურობდა. მოკლედ, თურქეთში არ დარჩენილა პარტია და პოლიტიკოსი, რომელიც პროცესში ასე თუ ისე არ იყო ჩაბმული. პრეზიდენტი ერდოღანი პირადად ხელმძღვანელობდა სტამბულში თავისი პარტიის მერობის კანდიდატის მურად კურუმის მხარდამჭერ კამპანიას. არჩევნებს მსოფლიო ყურადღებით ადევნებდა თვალს. ყველა საინტერესებდა ერდოღანი და მისი პარტია ამჯერადაც თუ გამარჯვებდა ისე როგორც საპარლამენტო არჩევნებში, მაგრამ საარჩევნო სურპრიზმა არ დააყოვნა. თავარმა ოპოზიციურმა ძალამ, თურქეთის სახალხო რესპუბლიკურმა პარტიამ, ანუ ქემალისტებმა, თურქეთის 20-ზე მეტ ქალაქში მოიპოვეს გამარჯვება. სტამბოლში, ანკარასა და იზმირში ისევ ქემალისტები დარჩნენ სათავეში. ადგილობრივ არჩევნებში ამხელა პოლიტიკური წარმატება ქემალისტებს 20 საუკუნის 80-იანი წლების მერე არ უნახავთ. თურქეთის მართველმა პარტიამ კი თავისი 20-წლიანი ლიდერობის ხანის ყველაზე ცუდი შედეგი აჩვენა. პრეზიდენტმა აღიარა თავისი პარტიის მარცხი და დაზინა, რომ არჩევნებში დემოკრატიამ გამოიმარჯვაო. და არცაა გასაკვირი ეს რომ თქვა. ავტოკრატი კია ერდოღანი, მაგრამ დემოკრატიასთანაც არაა უბრად. დემოკრატიულ საარჩევნო წესზე უარი რომ ეთქვა, ოპოზიცია ასე მაგრად ვერ მოიგებდა. მართველი პარტიის გარდა არჩევნებში წაგებული სხვა პარტიებიც აღმოჩნდნენ. დღეს თურქეთში 6 ოპოზიციური პარტია მოქმედებს, რომელთაგან 5-მა, ანუ ქემალისტების გარდა ყველა დანარჩენმა, არჩევნები წააგო. მართველი პარტიის დამარცხების ერთ-ერთი მთავარი მიზეზი დაუსრულებელი ეკონომიკური კრიზისი და ინფლაცია, რომელიც ბოლო მონაცემებით 60%-ზე მაღალია. ინფლაციამ ფასების ზრდა და მოსახლეობის გაღატაკება გამოიწვია. ერდოღანის მთავრობამ მოსახლეობის მძიმე მდგომარეობის გამოსწორებასა და მაგალითად პენსია და სოცდახმარება გაზარდა, მაგრამ ინფლაცია იმდენად დიდია, რომ ეს ზომები ზღვაში წვეთი აღმოჩნდა. ექსპერტებიც ადასტურებენ, რომ სწორედ ეკონომიკური პრობლემების მოუგვარებლობა არის ერდოღანისა და მისი პარტიის მარცხის თავარი მიზეზი. გარდა ამისა, ოპოზიცია უკვე კარგახანია ერდოღანს მისი ნეო-ოსმანური გეოპოლიტიკური თამაშების გამო აკრიტიკებს, რაშიც თურქეთი დიდფულს ხარჯავს. ეკონომიკა კი ამხელა ხარჯს ვერ უძლებს, რაც ბუნებრივია კრიზისით დამთავრდა. რაც შეეხება ქემალისტებს, მათ ამარჩევნებში ჭკუა იხმარეს და პარტიის ლიდერები შეცვალეს. საპარლამენტო არჩევნებში მათი წაგების მიზეზი პარტიის მაშინდელი ლიდერის ქემალ ქილიჩდაროღლუს არაპოპულარობა იყო. წაგების შემდეგ ქემალისტებმა პარტიის პოლიტბიურო განაახლეს და ახალ ლიდერად თამდაბალი, ქარიზმატული პოლიტიკოსი ოზგურ ოზელი აირჩიეს, რომელმაც გვერდში პარტიის ორი ვარსკვლავი დაიყენა: ანკარის მერი მანსურ იავაში და სტამბულის მერი ეკრემ იმამოღლუ. ცვლილებამ დადებითი ძვრები მოიტანა. შედეგი: ორივე მერმა მეორეჯერ მოიგო არჩევნები.
მართველი პარტიის მარცხსა და ოპოზიციის გამარჯვებაში უდიდესი როლი ერდოღანისა და მასთან დაახლოებულ პირთა ამპარტავნობამაც ითამაშა. ერდოღანს ეგონა, რომ სამუდამოდ უძლეველია. ოპოზიცია ზემოდან უყურებდა, რაც ხალხმა ცუდად ჩამოართვა. არჩევნებმა ერდოღანის ხელისუფლების ლეგიტიმურობასაც ზიანი მიაყენა. ეს რომ ევროპის რომელიღაც ქვეყანაში მომხდარიყო, არჩევნების შედეგებიდან გამომდინარე, რიგარეშე საპარლამენტო არჩევნები დაინიშნებოდა. მაგრამ ევროპა ევროპა და თურქეთი თურქეთი. ერდოღანი ასე ადვილად ხელისუფლებას არ დათმობს. კონსტიტუციის მიხედვით მას ქვეყანა 2028 წლამდე შეუძლია მართოს. კი ბატონო, რაღაცაში დასუსტდება, მაგრამ ჯერჯერობით პარტიული უმრავლესობა პარლამენტში ზურგს უმაგრებს. შეიძლება ვივარაუდოთ, რომ თურქეთის პრეზიდენტი თავისი პოლიტიკური გამჭრიახობისა და მოხერხებულობის წყალობით ქვეყნის ძლიერი ხელით მართვას ჯერ კიდევ შეძლებს. ფლორიდის შტატის გუბერნატორმა რონ დესანტისმა ხელი მოაწერა კანონპროექტს, რომელიც 13 წლამდე მოზარდს სოცმედიაში რეგისტრაციას უკრძალავს. რეგისტრაციის უფლება 13-დან 16 წლამდე ასაკის ბავშვებს ექნებათ, ოღონდ მშობლების თანხმობით. ამგვარად, ფლორიდა ამერიკის პირველი შტატია, რომელიც ბავშვებს სოცმედიის გამოყენებას უზღუდავს. დესანტისის აზრით, კანონი მშობლებს არსებულ რთულ გარემოში ბავშვების აღზრდაში დაეხმარება. კანონმა, რომელმაც მშობელთა უმრავლესობის მოწონება დაიმსახურა, დიდი ვნებათა ღელვა გამოიწვია ამერიკაშიც და მის ფარგლებს გარეთაც. კანონს კრიტიკოსებიც გამოუჩნდნენ, არასამთავრობო ორგანიზაციები და სოცმედიის კომპანიები. ამერიკის მოსახლეობის 80 და ინგლისის ბინადართა 70% მხარს უჭერს ასეთი კანონის მიღებას. მაშინ არასამთავრობოებსა და სოცმედიის კომპანიებს რას უშავებს? სიტყვის თავისუფლება ზღუდავსო, ასე ამბობენ, მაგრამ მოზარდის გონიერება და სულიერება რომ მყიფეა და მასზე ნეგატიური ზემოქმედება ადვილი, ამას ლიბერალები არ დაგიდევენ. დასამალი აღარაა, რომ უკონტროლოდ დატოვებული სოცმედია ბავშვებში არა ერთ უარყოფით თვისებას ზრდის და შეუსაბამო ფიქრებს იწვევს, რაზეც მსოფლიო მასშტაბის მრავალი კვლევაა ჩატარებული. ბულინგი, უძილობა ან მოუსვენარი ძილი, ყურადღების გაფანტულობა, საგანზე კონცენტრაციის უნარობა და სხვა მრავალი ხილული თუ უხილავი რისკი. ბოლო 10 წლეულში მოზარდთა მიერ სოცმედიის აქტიური მოხმარების შედეგად ფსიქიური ჯანმრთელობის პრობლემების გამწვავდა და სუიციდის შემთხვევებმაც იმატა. ახალი კანონის კრიტიკოსებს შორის სოცმედიის ფირმების გარდა მარკეტინგისა და სხვა მსგავსი კომპანიებიც არის, რომელთაც უპირველეს ყოვლისა შემოსავლის პრობლემა აწუხებს. კვლევის მიხედვით მოზარდები უფრო აქტიურად იყენებენ სოცმედიას, ვიდრე ზრდასრული ადამიანები, მით უმეტეს რომ ისინი ბავშვებზე მარკეტინგული ხრიკებით ახერხებენ გავლენის მოხდენას. თუმცა სრულიად ცხადია ისიც, რომ კანონი დიდად ვერ შეზღუდავს ფლორიდის ბავშვების სოცმედიაზე წვდომას. არსებობს პროგრამები, რომელთა გამოყენებით ხელმისაწვდომია დაბლოკვის გვერდის ავლა. თანამედროვე ბავშვები კი დარგში იმდენად არიან გათვითცნობიერებულნი, რომ ყოველგვარ დაბლოკვას ადვილად ძლევენ. ზოგი სპეციალისტის აზრით აგრძელვა კონტრპროდუქტიულიც კია, თუმცა გამოსავალიც არსებობს. ბავშვებმა მშობლებთან ერთად უნდა გაიარონ სოცმედიის უსაფრთხო გამოყენების გაკვეთილები და ფსიქოლოგიური ვარჯიშები, რაც ბავშვებს ნეგატივის დაძლევაში დაეხმარება. რა ვიცი, ვინ ძლო, მართლა ასეა. ლუქსემბურგის დიდი საჰერცოგო მსოფლიო ჯუჯა სახელმწიფოებს შორის ყველაზე დიდია, რომლის ფართობი 2586 კვადრატული კილომეტრი, მოსახლეობა კი 661,000 ადამიანია. ლუქსემბურგი ევროპის ჩრდილო-დასავლეთ ნაწილში მდებარეობს.
და ბელგიას, საფრანგეთსა და გერმანიას ესაზღვრება. იგი როგორც საჰერცოგო მე-14 საუკუნიდან და როგორც დამოუკიდებელი სახელმწიფო მე-19 საუკუნიდან არსებობს. ეს მიწა სხვადასხვა დროს ბელგიის, გერმანიის, ჰოლანდიისა და საფრანგეთის საკუთრება იყო. 1815 წლის ვენის კონგრესზე ლუქსემბურგს დიდი საჰერცოგოს სტატუსი მიენიჭა, ხოლო 1880 წელს დამოუკიდებელი ქვეყანა გახდა. ლუქსემბურგი გაეროს დამფუძნებელი წევრი სახელმწიფოა. 1944 წელს სამმა ქვეყანამ, ჰოლანდიამ, ბელგიამ და ლუქსემბურგმა ბენილუქსის ეკონომიკური კავშირი შექმნა. 1949 წლიდან ლუქსემბურგი ნატოს წევრია. ლუქსემბურგი იმ 6 ქვეყნიდან ერთ-ერთია, რომელმაც 1951 წელს ევროპის ქვანახშირისა და რკინის გაერთიანება დააარსა. 1957 წელს ევროპის ეკონომიკური თანამეგობრობის, ანუ მომავალი ევროკავშირის დამაარსებელი წევრი გახდა. ლუქსემბურგი აღიარებულია როგორც პატარა შვეიცარია. იგი მსოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე უსაფრთხო და მდიდარი ქვეყანაა, რომლის კეთილდღეობის ძირითადი წყარო სანდო საბანკო სისტემაა. სწორედ საბანკო სისტემის დამსახურებაა, რომ აქ ცხოვრების დონე დანარჩენ ევროპასთან შედარებით უფრო მაღალია. ლუქსემბურგში განლაგებულია მსოფლიოს ცნობილი 1000-მდე საინვესტიციო ფონდი და 200-მდე ბანკი. აქ ევროკავშირის არაერთი ორგანიზაცია ოპერირებს. მთავრობის გადაწყვეტილებით ლუქსემბურგის საჯარო ტრანსპორტი მოქალაქეებს უფასოდ ემსახურება. ქვეყანაში სამი სახელმწიფო ენაა: ძირეული გერმანული, ფრანგული და ლუქსემბურგული, ანუ გერმანულის ადგილობრივი ვარიანტი. ლუქსემბურგი კონსტიტუციური მონარქიაა, რომელსაც აღმასრულებელი ხელისუფლების ერთპიროვნული მეთაური დიდი ჰერცოგი მართავს, თუმცა კონსტიტუციის თანახმად ქვეყანას ფაქტობრივად ჰერცოგის მიერ დანიშნული პრემიერ-მინისტრი ხელმძღვანელობს. ქვეყნის საგანმანათლებლო ორგანო პარლამენტია, რომელიც 49 დეპუტატისგან შედგება. ლუქსემბურგის დიდი ჰერცოგი დღეს 68 წლის ანრი გახლავთ. მისი დინასტია პარმის ბურბონებს განეკუთვნება. ანრი დიდი ჰერცოგის ჟანის ოჯახში დაიბადა. ანრის დედა ბელგიის სამეფო ოჯახის შვილი, ბელგიის მეფე ლეოპოლდ მესამისა და დედოფალ ასტრიდის ერთადერთი ქალიშვილი იყო. ანრის ორი ძმა და ორი და ჰყავს. 1964 წელს ანრის ბებია ლუქსემბურგის დიდი ჰერცოგი შარლოტა შვილის ჟანის სასარგებლო ტახტიდან გადადგა. სამეფო გვირგვინი ჟანმა მიიღო და მისი მემკვიდრე ანრი გახდა. ანრიმ საშუალო განათლება ლუქსემბურგში და ბაკალავრის ხარისხი საფრანგეთში მიიღო. 1975 წელს ინგლისის სამეფო სამხედრო აკადემია დაამთავრა. შემდეგ ჟენევის უნივერსიტეტში განაგრძო სწავლა პოლიტოლოგიის განხრით. დოქტორის ხარისხი ამერიკაში მოიპოვა. 1978-დან 2000 წლამდე ქვეყნის ეკონომიკური განვითარების კომიტეტის პრეზიდენტი იყო. მისი მეცადინეობით ლუქსემბურგმა ეკონომიკის დივერსიფიკაცია შეძლო და ევროპის მთავარ ფინანსურ ცენტრად იქცა. 1980 წელს დიდმა ჰერცოგმა ჟანმა პრინცი ანრი ლუქსემბურგის სახელმწიფო საბჭოს წევრი გახადა. საბჭო ქვეყნის მთავარი საკონსულტაციო ორგანოა, რომლის წევრები დიდ ჰერცოგთან ერთად პრემიერ-მინისტრი და კაბინეტის გამორჩეული წევრები არიან. დიდი ჰერცოგის ჟანის ხშირი ავადმყოფობის გამო 1998 წლიდან ყველა საზღვარგარეთო ვოიაჟს მამის მაგებრად პრინცი ანრი უძღოდა. 2000 წელს დიდი ჰერცოგი ჟანი ტახტიდან გადადგა და ლუქსემბურგის დიდი ჰერცოგის ტიტული თავის შვილს ანრის გადაულოცა. 2008 წელს ლუქსემბურგის პარლამენტმა ანრის თანხმობით დიდი ჰერცოგის უფლებების შეკვეცა გადაწყვიტა. ადრე მისი თანხმობის გარეშე პარლამენტი ვერცერთ კანონს ვერ იღებდა. ახლა ხმათა უმრავლესობით პარლამენტს კანონის მიღება შეუძლია. დიდი ჰერცოგის უფლებების შეკვეცის მიზეზი 2008 წლის პოლიტიკური კრიზისი გახდა. მაშინ
ლუქსემბურგის პარლამენტის უმრავლესობას ევთანაზიის დაკანონება სურდა. Რის კატეგორიული წინააღმდეგი იყო დიდი ჰერცოგი ანრი. Კრიზისის განსამუხტავად დიდი ჰერცოგის უფლებების შეკვეცა გადაწყდა. ლუქსემბურგის დიდ ჰერცოგს გენერლის წოდება აქვს და ის ქვეყნის სამხედრო ძალების მთავარსარდალია. Masve abaria kveqnis sagareo sakmeebi, anu saertashoriso arenaze, soret is tsarmoadgens Luksemburgis saxes. Didma hertsogma Anrim da misma meuglem misi saxelobis sakvel mokmedo fondi shekmnes, romelis qovelgvar sotsialur dakhmarebas afinanseps. Didi hertsogis meugle Maria Teresa tsnobili espaneli aristokratebis shtamomavalia, romlebits tavis droze ბიზნესის საკეთებლად კუბაში გადასახლდნენ. კუბის რევოლუციის გამო მარია ტერეზას ოჯახმა კუბა დატოვა და ამერიკაში გადასახლდა. პრინცმა მომავალი მეუღლე ჟენევაში გაიცნო, სადაც ერთად სწავლობდნენ. დედის წინააღმდეგობის მიუხედავად ანრი მარიაზე დაქორწინდა. სამეფო წყვილს 5 შვილი შეეძინა, 4 ვაჟი და 1 გოგონა. 2006 წელს დიდი ჰერცოგი პაპა გახდა. დღეს უკვე 7 შვილიშვილი ხავს. 2000 წელს ანრის ტახტის მემკვიდრედ მისი უფროსი შვილი პრინცი გიომი დასახელდა. 2010 წელს დიდმა ჰერცოგმა ტახტის მემკვიდრეობის შესახებ კანონი შეცვალა, რომლის თანახმად ტახტის მემკვიდრე უფროსი შვილი ხდება, ვაჟიშვილი იქნება ის თუ ქალიშვილი. ლუქსემბურგის დიდი ჰერცოგი ევროპის ერთ-ერთი უმდიდრესი მონარქია. ფორბსი მის სიმდიდრეს 4 მილიარდ დოლარად აფასებს. დღეს ასე დავამთავრებ, მადლობა ყურადღებისთვის, მე ნუგზარ უხაძე ვარ და მომავალ შაბათს ისევ ერთად ვართ. ნახვამდის.